შვიდობა ყველას მეგობრებო, დღეს რაღაც ეს განსაკუთრებული ავირჩიე. Სხვადასხვა შორის მიხდება აქ შავი მწვარე, აქ ძვლი, აქ ეს რაღაც მოკლედ ვინც სტატუებში ერკვევით. Შევიფასეთ. Ელა, ლადუღა. Მე მინდა. Დედიკო. Ერთი წუთი რა გინდოდა, შენ გინდოდა და რა ჩაგერთო? ხო. აი, მე გამოგართმევინებ შენ. მეგობრებო, ეხლა საინტერესო თემას წავაწყდი. Facebook-ზე დავფოსტე, რომ ვთქვი, ურიებმა ვთქვი, დაგვიწყეს ჭკუის სწავლება, თქო და ხო, ურიება არა, სხვა ერმა თქოს. ერთი წუთი დედიკო, ნუ მიშლი ხელს რა. Ნუ მიშლი ხელს. Ხო და მეგობრებო, აწყდა ერთი ამბავი, არა ერთი ამბავი არ აწყდა იქ ქალბატონი, ძალი დაუბრალოთ რომ ისო რა ქვია რა, რას ქვიაო, შენ სადაურიხარო, მაშინო სადაურიახარო და ასე შემდეგ. ეხლა ამ ფლირტი ფილტრით და ფლირტით თუ რაც კიდე ის და არ გვიდ ვერ გაიგებთ მე სადაური ვარ, მაგრამ ისე როცა ფილტრი არ მაქვს ხოლმე, შეგიძლიათ შემომხედოთ გარეგნულად. ანთროპოსოფია ქვია მეგობრებო, ანთროპოლოგია უფრო უკაცრავად, ანთროპოსოფია სხვა რამეა. ანთროპოლოგია ქვია ამას გარეგნულად ადამიანების შესწავლა, შეფასება და წარმოშობის გაგება, თუ საიდან არის ეს ადამიანი, არის ეს ურია, არის ეს ქართველი, არის ეს რა ქვია მაგას, უკრაინელი, არის რუსი, არის თურქი, არის ჩინელი თუ ასე შემდეგ. აი აქ არის, აქ უნდა იყოს სადღაც, საწაიღე, არ ვიცი დედიკო, მოძებ რა მანდარას. ხო და მეგობრებო, რა პრობლემა არის? უი, განათება. ეხლა აქ ბლიცი ქონია, ეხლა დავინახე რა კარგია, ცოტა გავანათოთ, ხო? ხო და მეგობრებო, რა ხდება, იცი? დედიკო, რატომ აწუხებ? რატომ აწუხებ? მაინც ამას როცა თანხმობა. არ ვიცი, სათქონა, შენ ქონდა სადღაც აქ. აბა ძირს ნახეთ, ხორჩა ვარ და ძირს. მეგობრებო, რატო არ მეუბნებით, რომ ხმა არის მის? მადლობა ლევან, რომ მითხარი. სულ დამავიწყდა, რომ ჩამერთო. მეგობრებო, რამდენი ვილაპარაკე, ახლა კიდე ახლიდან ვილაპარაკებ. ადამიანი, რომელიც ვერ იტევს თავის წარმოშობას, ხო, აი თქვა, ვარ ჩინელი და არ მინდა, რომ ვიყო ჩინელი. მეტყობა არა და სახეზე, რომ ჩინელი ვარ და მე მინდა რომ ვიყო ქართველი და გადავიკეთე გვარი. ლიკი არ და ლიკი არ მქვია, არა ლიპარტელიანი დავირქვი რა და ხო, ან ლიაძე, ან რაღაც ესეთი დავირქვი, შევიკეთე რა, სახელი შევაკეთე ცოტა ქართულად რა და
ერთი მაინტერესებს რა. ეხა უყურე, არავინ არც ერთი ეროვნების წარმომადგენელი მე არ მძულს რომ იცოდეთ და არ განვიკითხო და არც დავცინი. Რა სისულელია მაგაზე როგორ ვიტყვი რამეს, მაგრამ ყველა ეროვნების ადამიანი გამიცნია, მიმეგობრია, მილაპარაკია და მიყვარს ყველა მართლა ოღონდ და უბრალოდ მე რას ვერ ხვდები იცით მეგობრებო, რომ შენ ხარ თუ ხარ ჩინელი, იყავი ჩინელი, რა პრობლემა გაქვს რომ იყო ჩინელი, რატომ გინდა რომ ქართველი გერქვას, შენ ხარ ებრაელი, გერქვას ებრაელი, რატომ გინდა რომ ქართველი გერქვას, თუნდაც სომეხი აგ რა არის, თუნდაც სომეხი, სომეხი მერე რა, ანუ შენ შენი ეროვნება თუ გიტყდება, წარმოიდგინე ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც გვარია გადაკეთებული. ახლა ზოგმა შეიძლება არ იცის, რომ გვარია გადაკეთებული. იმის ბაბუის ბაბუამ რომ გადაიკეთა გვარი, შეიძლება თვითონ არც კი დაინტერესებულა იმით, რომ გამოიძიოს ვარ თუ არა მართლა ამ გვარისა, ამ გორისა და ასე შემდეგ. რა მეგობრებო და როგორ გეკადრებათ, მე არცერთ ეროვნებას არ ვლანძღავ გარდა რუსები ნერვებზე მშლიანი ცოდეთ, რა. Ხო, და ის ადამიანები, რომლებიც უზრდელობენ, მაგრამ ყველა ერში არის უზრდელი და ყველა ერში არის განათლებული, ეგ რა, მაგაზე ხო არ ვიდავებთ, არა, ეხლა ჩვენ გვაქვს იმ საკითხზე საუბარი, როდესაც შენ ხარ წარმოშობით და გეტყობა სახეზე და აშკარად სახეზე გაწერია, რომ შენ ხარ არა ქართველი, შენ ხარ ჩინელი, შენ ხარ თურქი, შენ ხარ ოსმანი, ხო თურქები ხო ოსმანების წარმომადგენლები არიან, შენ ხარ არაბი, შენ ხარ ის, სახეზე ხო გაწერია. ანთროპოლოგია სხვა რამის კი არ გვეუბნება, მეგობრებო, რა, შეისწავლა, არსებობდა ესეთი ადამიანი, შეისწავლა გარეგნული თვისებებით კაცობრიობა, რომელი, ვინ, როგორ გამოიყურებოდა და ჩამოაყალიბა ის, რომ ეს ადამიანი გამოიყურება ასე, ამერის წარმომადგენელია ასე გამოიყურება და ასე შემდეგ, მეგობრებო, და ერთი სიტყვით მინდა გითხრათ, რომ უბრალოდ ყველაფერი უნდა გაიმართოს ამ დედამიწაზე, ისევე როგორც ქართული ანბანი, ასევე ყველა ერის წარმომადგენლობა, ისე რომ არ ვატყუოთ ამ სამყაროს და თქვენ იცით, რომ ამ სამყაროს ვერაფერს მოატყუებთ, მეგობრებო. აი მაგალითად, მე ვარ ქართველი, ხო? სახეზე მაწერია, რომ ქართველი ვარ. ცხვირი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც უნდა დააკვირდეთ და რასაც უნდა დააკვირდეთ, რაც პირდაპირ მნიშვნელობით გესაუბრებათ, ცხვირის ფორმა სადაურია ადამიანი და რა თქმა უნდა, ეს ამებს რა ქვია, აი ეს ნაწილი, თვალები, წარბების მოყვანილობა, ნიკაპის მოყვანილობა და ასე შემდეგ, მეგობრებო. ეს ყველაფერი ამ შესწავლა შეიძლება. თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ ინტერნეტში ჩაწეროთ, ეხლა სხვადასხვა ენებზე არსებობს ამისი ახსნები და შეგიძლიათ შეისწავლოთ. ასევე როგორ ჰირომანტია არსებობს, ჰირომანტია არის სწორედ ეგ, რომ შეისწავლება ადამიანი ნაკვთების მიხედვით თუ ვინ როგორი ტიპისაა. შენ თუ გაქვს ესეთი ცხვირი, ჩამოგრძელებული, ტუჩამდე ჩამოსული, ძალიან ძუნწი ვიღაცა ხარ. არა, მარტო ერთი დაგისახელეთ ახლა, მაგრამ იქ მთელი არსი სხვადასხვა სახის მოყვანილობის ტიპებისა ჩამოთვლილია, ვინ ვინ არის. ასე რომ შენ თუ ამას იცნობ, ადამიანს ერთი ნახვით უკვე გაიგებ, ვინ არის და უტყუარი ინფორმაცია. მეგობრო, არ გეგონოთ, რომ ეს ვიღაცამ დაწერა. ეს არის ოდითგანვე 1000 წლობის დაკვირება არის ეს და ამის ნიადაგზე შედგენილი გარეგნობის დამახასიათებელი თვისებების აღრიცხვა არის გაკეთებული, თუ ვინ როგორი შეიძლება იყოს და იმას, რომ წყალი არ გავაში, რომ ადამიანს შეხედავ და იცი ეს ყველაფერი, უკვე იცი ვინ არის, მოიტყუებს თუ გაგქურდავს, წაგგლეჯს თუ გაგახარებს, აი ეს ყველაფერი იცი, მეგობრებო. ასევე იცი ქცევებით როგორ არის ადამიანი, რომ სხეულის ენა არ იტყუება, მეგობრებო, და ვიღაცას რო გონია რომ ადვილად გატყუებს, შენ ზუსტად იცი ის რისი გამკეთებელია და რას აკეთებს, რას გატყუებს და რას არ გატყუებს. მომისმინეთ, შეგიძლიათ რომ ცოტა ხო და მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ
Ebrail zerkwa zebraeli, kartel zerkwa kartoli, somech zerkwa somechi, azer zerkwa azeri, laz zerkwa lazi da qvela peri gaimartos, kho sheidzleba. Chuan ro ertmaneti ar vatqot, chueni tavebi ro ar vatqot, chuen genetika ro ar vatqot, chuen qvela pers unda davarqot is saheli, rats etsodeba mas. Ok, amaze mak momkholo tsaubari. Es gherdzi ro gadaiguna megobrebo dedamitsis gherdzi da teli dedamitsis nakhvari tsivilizatsia rom chaidzia ristvis mokhda chaidzira kho ristvis mokhda tu ichi da rato mokhda da ris niadagze mokhda ichit es tken goniat rom martla planeta gadaqiravda da planeta tu gadaqiravda rogor gadaqiravda da ris niadagze ichit არ იცით ხო? ეს ყველაფერი სიტყვის სიხშირის ნიადაგზე გადაყირავდა, მეგობრებო. ყველამ რო ერთმანეთის წყვილი დაიწყო. ყველაფერი რომ აივია, სიხშირეები, სიტყვის ვიბრაციის სიხშირეები რომ დამახინჯდა. ადრე თუ იყო ბოზი ლამაზი და ეხლა ლამაზი ბოზი სხვა რამეს ნიშნავს. ეს ყველაფერი რო აივია, აი აქ ჩვენს ჩვენს ვიბრაციაში და ვიღაცამ მომწერა რომ ვიბრაციები ღმერთთან არ არსებობს, პირიქით, მეგობრებო. Vibrațiile ar trebui să mergem la tabal vibrațiul, minus vibrația și satana, magal vibrațiul, mergem la rogurge cadrebat. Situația vibrația, solda amisnia de exeșeic, na coveli, rasa ceheda, rasa cehebida. Araga, suple barom, ca situația, mergem la vibrația araris, mergem la vibrația araris, mașina coveli, daria. Asero, megobrebom. Ar შეგრცხვეთ თქვენი წარმოშობის, გამოიკვლიეთ ვინ ხართ. Nu შეგრცხვებათ იმის, რომ სომეხი ხართ, nu შეგრცხვებათ იმის, რომ ებრაელი ხართ, nu შეგრცხვებათ იმის, რომ აზერბაიჯანელი ხართ. Ეს ყველაფერი მოსულა, მეგობრებო, იმიტომ რომ რატომ იცით? Ამ საქართველოს რამდენი შემოსევა ჰქონდა და რამდენი ხალხი შემოვიდა და რამდენმა ესე რომ ვთქვათ, ძალიან ბოროტულად საქართველოს მავნებლობა მოინდომა, მაგრამ ჩვენ ქართველები ვართ და გაპატიებთ ყველაფერს, ყველაფერს გაპატიებთ, ოღონდ გაასწორეთ ყველაფერი, გამოსწორდეს, ხვდები, გაიმართოს. Ოღონდაც გაიმართოს და ოღონდაც ისევ ის ცისკარი გამოჩდეს, ის მზე გამოჩდეს, რაც გაგვაბრწყინებს ყველას. Მარტო ჩვენ კი არა ქართველებს, თქვენს გაბრწყინდებით და ჩვენს გაბრწყინდებით. Მთელი დედამიწა გაბრწყინდება. Არ გინდათ ეს, თუ გინდათ სიბნელეში იყოთ და ესე ატყუოთ თქვენს თავებსაც, სხვებსაც და ჩვენს ჩვენ ვერ მოგვატყუებთ, იმიტომ რომ ქართველი რომელიც არის სისხლით, იმას ვერ მოატყუებენ, მეგობრებო. Იმას რომ მოატყუო, ინტუიციურად იცის, რომ ეს ტყუილია. Ამიტომ არ გირჩევთ, ნუ შეებრძოლებით ამირანს. Ვერ დაამარცხებთ, იმიტომ რომ ღმერთს ამირანის დამარცხება არ უფიქრია. ღმერთმა უბრალოდ ამირანი მიანჯაჭვა მთებზე. Და თუ კი იგი ყვავყორნებმა დაგესლეს და დაჯიჯგნეს, ის ყოველთვის აღდგება. Მეგობრებო, ასე რომ ნუ გეგონებათ და ნუ იქნებით იმ ილუზიაში, რომ თქვენ ოდესმე ამირანს გაანადგურებთ. Ვერ გაანადგურებთ ამირანს. Თქვენ ამ ირანს, ამ სოფელს ვერ გაანადგურებთ. Იმიტომ რომ თქვენ თავებს თავად გაინადგურებთ, თუ კი თქვენ ამ ირანს გაანადგურებთ. ხვდებით რა შეასაქმე, ხომ ალბათ? Ამიტომ გირჩევნიათ, თქვენ ვინცა ხართ და რაცა ხართ, ის აღიაროთ. Სახეზე გაწერიათ, ვინცა ხართ და რაცა ხართ და ქართველებად ნუ გაასაღებთ თავს. Მაგრამ შეიძლებაა რომ თქვენ გაასაღოთ გაქართველებულად თავი, კი, გაქართველებული სომეხი, გაქართველებული ებრაელი, გაქართველებული ლაზი, ლაზი ქართველია ისედაც, გაქართველებული ეს და გაქართველებული ის. Ანუ ისევ კავკასიური წრე იქნება, ხვდებით? Ანუ კავკასია ისევ ერთმანეთს ურიგდება. კავკასიელი ხალხი, რომელიც უნდა შეურიგდეს ერთმანეთს, აი ამ დიდ ვეშაპებს რომ მოერიოს საზღვარგარეთ, რაც ხდება ახლა, რო ნაწილდება ეს ძალაუფლებები და რუსეთს რო ეტენება ჩვენი საპატრიარქო, ეგრე კი არ უნდა მოხდეს, მეგობრებო. კავკასიური ერები უნდა გაერთიანდნენ, კვლავ როგორც ოდითგანვე იყო. კავკასიური ერები უნდა შეიკრან, ეს ამირანი უნდა იხსნან ამ ჯაჭვისგან და უნდა გაათავისუფლონ, რომ ამირანი ერეოდა ყველას მხოლოდ. Ამირანმა საბოლოოდ ღმერთს
ღმერთთან ბრძოლა მოინდომა, იმიტომ რომ ყველას მოერია და მოეწყინა ამ კაცეთ. ხო და როცა მოეწყინა, მე ღმერთ შეებრძოლა და ღმერთმა უკვე უთხრა მე ვერ მომერევიო. ამიტომ სანამ ამირანი გონს მოვა, მეგობრებო, და ამირანი გონს მოვა ლაზარეს მეშვეობით. ლაზარე კი თქვენ იცით არის ენა. ენა კი შედგება მრავალი სიტყვისაგან და ეს სიტყვები უნდა გასწორდეს. ლაზური, ჭანური, მეგრული, ქართული და სხვადასხვა ენებისაგან უნდა გასწორდეს. ყველაფერს თავისი სახელი უნდა დაერქვას. ყველაფერი ისევ უნდა აღდგეს. ძველი ცოდნა უნდა აღდგეს, რომ ჩვენ გავერკვათ რა ხდება ამ სოფლიოში, რომ ცის კარი კლავ გაიხსნას და რომ ცის ცაზე ვიხილოთ ჩვენ ისევ მზე, რომელიც ანათებს. Და არა ისე, როგორც ახლა დღეს ხდება, ჰაერსაც კი წამლავენ, ხო? ვიღაცა სანტექნიკოსი გამოძახებით მეუბნება, რას ისულებს, საუბრობდა. ეს ვისაც ისულელთ ეჩვენება, ის ძალიან დაბალი დონის განათლებით არის. ამიტომ სანტექნიკო, მიხედე შენ საქმეს რა, ხელობაში დაგაჯილდოვა ღმერთმა და ხოდა მიხედე. გვიშენე შენ სახლები და გვიშენე შენ უნიტაზების სამყოფელები და ჩვენ ნუ შეგვეხები, ჩვენ ვაკეთებთ ჩვენ საქმეს, ოკეი? შენთვის რა თქმა უნდა ისულელეთ ჟღერს ეს ყველაფერი, ჩვენასაც ვამბობთ. იმიტომ რომ ამას სანტექნიკები ვერ გაიგებენ. Და სანტექნიკოსები კიდე. ხო, ხო და მეგობრებო, ამიტომ ჩვენ კავკასიელები არიან სწორედ ის ერები, რომელიც კავკასიაზე განლაგდებიან. უნდა შევრიგდეთ, უნდა გავერთიანდეთ და უნდა დავირქვათ, ჩვენ ერთმანეთს კი არა, დავცინოთ ხალხო. ჩვენ ერთმანეთის რელიგია, კულტურა, შთამომავლობა უნდა დავაფასოთ. მხოლოდ ასე შევურიგდებით ღმერთს, თორე დადექი და თავი არტყით უგინდა მიწას და იმით მეტანიებით და ჯვარის ჩამოკონწიალებით, რაც გინდა ისაკეთე, ვერ შეგირიგდება ღმერთი შენ, იმიტომ რომ შენ არ აკეთებ შენ საქმეს. პირველ რიგში რაც გევალება, შენ გევალება ყველაფრის გამართვა. გამართვა რას ნიშნავს, იცით მეგობრებო? მართვა ნიშნავს იმას, რომ ის აი პირველადი სიტყვა რაც იყო, თუ იყო ერიხა, დღეს თუ ვიძახით ერიხა, კი არ იყო ერიხა, არამედ იყო ჰერიხა. ხვდებით? ანუ ის ჰეები, რომლებიც დავკარგეთ, ის ასობგერა ჰე მერვე, ანუ ემერვე, რომელიც დავკარგეთ, ყველგან უნდა აღდგეს, იმიტომ რომ ეს შეიცავს დიდ ვიბრაციას. ეს აღდგენს ჩვენს, ეს განწმენს ჩვენს გენეტიკას. და თუ კი ჩვენ საუბრით განწმენთ გენეტიკას, მაშინ ჩვენ რა თქმა უნდა უფრო მეტად გაგვინათდება აქ ეს მესამე თვალი. და როდესაც მესამე თვალით განათებული და ღია დადიხარ, მაშინ ყველაფერს ხვდები. სანტექნიკოსო, გაიგე, ეხლა რას ლაპარაკო? ხო და სანტექნიკოსო, სულელი ხარ, მე სანტექნიკოსად არ დავბადებული ვარ. მაშინ რას დაირქვი ჩემო კარგო სანტექნიკოსი, რატომ დაირქვი? და სულელიო, ნუ უწოდებდო ქრისტე გეუბნება მოყვასო, თორე დაიწობით ჯოჯოხეთის ცეცხლშიო. არიცი ეს? ხო და თუ არიცი, მე გასწავლე ძვირფასო, სანტექნიკოსო. და შენი ვიდეოები მაგ მოსმენილი და ხალხი შეცდომაში შეკავს. შენ თუ უკეთესად იცი, შენ გვასწავლე და გადაიყვანე მერე იმ შეცდომიდან, თუ კი მე შემყავს შეცდომაში. ნეტა, რომელი ვიდეო გაქვს მოსმენილი, მაინტერესებს. სხვა საქმე მონახე ჯობია. შენ იქნება შენ საქმეს მიხედო და მე ჩემ საქმეს მიხედა, ოკეი? რახან არ ესმით, ესე იგი ბოდავ. თუ არ გესმით, რამე იკითხე და პასუხიც გაგეცემა. კი, გაგეცემა, გაეცემა კითხვას. დიახ, ხათუნა, მართალი ხარ. ამდენი რო ესმოდეთ, აღარ დაწერდნენ და აღარ მოგვაცდენდნენ, მაგრამ არ ესმით, მაგრამ არაუშავს, ჩვენ ავუხსნით მათაც. სანტექნიკოსებიც ადამიანები არიან, ხომ ასეა? ასეა. ნეტა, შენი სახელი და გვარი ვიცოდე, სანტექნიკოსო. ხომ არ გაგვიმხელდით? იქნებ როგორც ადამიანი, ისე აღგიქვათ და არა პირიქით სანტექნიკოსად. თუმცა თქვენ თვითონვე გააპროტესეთ თქვენივე სახელი, რაც გაქვთ Facebook-ზე, ხო? ეხლა დავანებოთ სანტექნიკოსებს თავი, გავაგრძელოთ ჩვენი სათქმელი, ვთქვით და
Aruici, aruici, ruca, rahața, ganshoabul, serhoabul, ce-i agresivul, atunci, șehedon, adamian, ebman, agonietrom, agresiv, gamuhat, aruci, și mi-au zis, iberiel, daerkos, iberiel, da, ebrail, daerkos, ebrail, daerkos, ramuht, ebrail, rohar, ghidhdeba, cartuloba, ginda, egar ghidhdeba, ro, ebrail, obar, ginda, da, cartuloba, ginda. Ყველა ფერი წერია, ყველა ფერი. Ამიტომ შენ კი არ დაქცინი ვარ. Მე ძალიან კარგი ებრაელი მეგობრები მყავს. Ძალიან საყვარელი. Კი, რა პრობლემა? Მე არანაირი პრობლემა არ მაქვს მასთან, სანამ გამართულია ყველა ფერი. Თუ კი ყველა ფერი გაღუნულია, მაშინ მე გავასწორებ ამას და გავმართავ. Okay. გავიგეთ ხო? Ყველამ გავიგეთ ხო? Ამიტომ მეგობრებო ვცეთ ერთმანეთს პატივი და ვცეთ ერთმანეთს ვაჩუქოთ ერთმანეთს ტიტები. Ვაჩუქოთ ერთმანეთს ღიმილი და არა ცრემლი, მეგობრებო, რა სიმღერები იწერებოდა, გადავიდიე, რეები იწერებოდა, თუნდაც ის რომ არის ნატრის ხე, ო ნატრის ხე, გულის რაღაც არც მინდა გავიმეორო. Rata unda stovă, naturi schez, simgherit, sevdit agiusas guli, gama gebinet, halko, metisak mi araga, dadžekit, argiragat sebi mai înțelet, sit uizala, hoicit, racarista, es simgherit, ci se gada agetetro, guli, siharul itamiuseum, ismai stovet, naturi schez, da, ara sevdito. Ai razet, ithov, moget seama, da, tu am simgherit, și ce ciav dept, imas rom, sevdit amiuseum, naturi schez, gulio, moget seama. Хода севдианиха საქართველოს რო გეკნება არიცი? Ხო, სანტექნიკოსი გამოძახებით, რა ენაზე დაიწერა ბიბლია? Აბა შენ თუ იცი რა ენაზე დაიწერა ბიბლია? Კაცობრიობა მარიცის და შენ იცი შვილო, რა გინდა მითხრა ამით? Ორიგინალი ნაწერი ბიბლიის, მეგობრებო, არსადარ არის იმალება. Იქ იმალება გველის თავში. ვატიკანში. Ხო. Albat santehnicu. Ah, miuhti, miuhti, rațkinat, ca santehnicu. Să șenichi, hau, șem zralim, ca kete, șia, kete, ragațe, bite, tanic, original și ceai, ghite, da, albat ghețo din baguit, hari, raina, zdaizera, ra. Gagui, gagui, mhile, gaguande. Imizari, hos, vihața, ho, heni, tagui, se, ora, guli, heni. Ho, ehla radșe, heba cartul la ambaze, unda gahumarot, gagacinot, kiera, dar auzi, gagam hiarulot. Ho, ho, madlova, didico, e si ajo vieroma cu ce da pidichi chiariti, roje puci puta tu puta. Ehla, ho, rugamova cu când cartul la ambani, gamova garit, da, didia, traga, să vii scrip, ehla, cartul la ambani, scafila, să mire ca să ieti, iar da, va sa helep, sa helep, sa goastra, te haus. Хода, მე უბნებ რომ ეგ არ არისო ნამდვილი ამბანიო. Აბა რა არის მეთქი ნამდვილი ამბანი? Აიო, სამი წიგნი არსებობსო შავკდიანი წიგნებიდანო. Ერთი საპატრიარქოსა აქვსო, ერთი უშიშროებას და ერთი მე მოვიპარეო. Საყვარელი. Хода, მე უთხარი რატომ მოიპარე კაცო, არიცი რომ ქურდობა ცოდვა არის, თქოდა. Ესო რა ქვია? Არაო, მაშინ ახალგაზრდა ვიყავი. Ხო და მე გამოაჩინე მეთქი თუ ახალგაზრდა იყავ ამდენი ხანი ინახავ მეთქი რატო არ გვანა არაო ის რომ ვინმე წაიკითხოს ცუდი რაღაც მოხდება გეგონება ამაზე ცუდი კიდე რამე შეიძლება მოხდეს ხო და მეთქი ვინ გითხრა რომ ეს ცუდი რაღაც მოხდება სად წერია წაიკითხე მეთქი შენ თქო და არაო მე არ წამი აბა საიდან იცი მეთქი კაცო რას მიყვები მეთქი ეგ ზღაპრები თქვენ თავებს მოუყევით და ჩვენ ამ ანბანით მიმეცადინებთ მეთქი ახლა რაც გვაქვს თქო და სანტექნიკო ირონიულად არ პასუხობ, საყვარელი არა ვარ, როცა გეხუმრები ხოლმე. Ხო და ის რა ქვია, რა ქვია მაგას? Ბოლოს და ბოლოს მე თქვი, სანამ მაგას გამოგვიჩენთ, მე თქვი და თქვენ მოხვალთ იმის გონზე, რომ თურმე უკვე მზად არის კაცობრიობა, მაშინ ჩვენ ამით ვიმეცადინებთ მე თქვი, ეხლა რაც გვაქვს და მე იმაზე გადავალთ მე თქვი, რა და რა გინდა მე თქვი, ეხლა რა რო არ დავიწყოთ მე თქვი მეცადინეობა, თქო და მოკლედ ვერ გამაჩერა, რა ვერ გამაჩერა და ვერც ის დამაჯერა, რომ ეს შავყდიან წიგში წერია თურმე ნამდვილი ანბანი.
tu șauqdian țigshi țeria namdili anbani, ese igi patriarhi Aziz Zed da turme vigatsa vigatsa gadaqvets, rodis aris katsobrioba mzat. Vine chemi lamaze tskhovrebiseuli aris is vigatsa vins gadaqvets erti gamophrizlde, ese kho mitkhres ai anti. Ехла ეს ვიღაცა მომისიეს. Მინ არის რატო მინეკავ გამანებე თავი. Ხო და ჩემ კარგო მეგობრებო, ერთი სიტყვით ძალაუფლების მოყვარულობა ამ ხალხს ძალიან უნდა. მთელი ეს სულების მტაცებლობა და სულებზე ნადირობა მიდის ოდითგანვე ზევსის დროიდან დღემდე და არაფერი შეცვლა მეგობრებო. თქვენ გონიათ რომ დღეს ხარამი რა? დღეს ზუსტად იგივე ნაირად ხალხი ნადირობს სულებზე, ნათელ სულებზე, რომ რაც უფრო მეტი სული ექნება მოპარული, მით უფრო ძლიერი იქნება ის, როგორც ილია. Mere gadaqvita Iliam ro bavshebze gadavida khdemit rom ra didebs vegar parao da modi bavshebs mo parao da bavshebi dagvinatla magram Ilia chemo kargo Ilia itsode rom es bavshebi shen ar gekutnian arz mati sulebi gekutnis da dro gecleba da ase rom am shauqdiania tu tsitelqdiania tu lurjqdiania tu mtsvaneqdiania es tsignebi gamoreke garet mzad vart khom khedav rom chven tavad davizqet mag informatsiebis gakhakva kartul enaze gahekva kho es rato trialdeba gamagebinet ai es ხო და მეგობრებო, ჩემო კარგო მეგობრებო, ყველას სულს ძალაუფლება ითამაშოს. მე მაქვს წიგნი, მე გამოვაჩენ როცა დრო იქნება და იმას კი არ უყურებენ 2000 წლის წინ მოვიდა ქრისტე და იქადაგა და იმან გითხრა რომ უკვე მზად არის ხალხიო, ხალხო, მზად არისო უკვე. გაიგეთ რაბებო? ხომ გაიგეთ შავებო? Ხო, ცოტა ის კუთხურად უნდა გელაპარაკოთ ხოლმე, თორე ის მაღალფარდონული ქართულ ენაზე ვერ გესმით ეთყობა. Კარგი მეგობრებო, ეს გასაგებია, ცოტა ხუმრობაში გადავიდანე. დღეს ისედაც მინდოდა რაღაცა მეხუმრა ილიაზე. ილიაზე რა მინდოდა მეხუმრა, ეხლა ცოტა ისეთ იმაში რა, ლაით ფორმაში. ხო, მაგრამ არ გვინდა ეხლა მაგაზე დროის ხარჯვა, არ ღირს უკვე საკმარისი დრო ვახარჯეთ მაგას. ხო და აწი ეხლა თვითონ გვახარჯონ დრო. Რაც შეეხება ქართული ანბანის ანბანის კურსებს, კურსები არის თუ შეკრებებს, ლექციებს. დღეს მე გავარკვევ საჯარო ბიბლიოთეკაში თუ როდის ექნებათ თავისუფალი აუდიტორია და როდის ექნებათ თავისუფალი ხო, როდის მოგცემენ ამ საშუალებას რომ ჩვენ შევიკრიბოთ განვიხილოთ, თუმცა აქ Facebook-ის საშუალებითაც ძალიან კარგად შეგვიძლია ამ თემების განხილვა, მაგრამ როდესაც ადამიანი ენერგეტიკულად ახლოში გრძნობს ერთმანეთს, ეს უფრო სხვა პროცესია ვიდრე მხოლოდ ვირტუალურ სამყაროში. აქედან გამომდინარე, ყველას გირჩევთ, ვინც დაინტერესებული ხართ, უფრო სწორედ, ვინც უკვე ჩახედული ხართ ქართულ ანბანში და რაღაც გაქვთ გახსნილი, ყველა დაგვეწვიოთ, მოხვიდეთ ამ კრებაზე, როდესაც განვაცხადებთ ჩვენ ამ კრების დროს და ადგილს. ასე რომ მეგობრებო, ვეპატიჟებით ყველა დაინტერესებულს. დიპლომები არ არის საჭირო. არ ვითხოვთ. მამა ნიკოლოს ეს უწერია საპატრიარქო, რატომ არ აჩენს წიგნებსო? Мама Николос რო ეგ უწერია მეგობრებო. Мама Николосის სიტყვას არც ერთი მრევლის წევრი როგორც ჩანს ყურად არ იღებს. მე როგორც მივხვდი რა. Rato, იმიტომ რომ კაცი ითხოს თურმე რამდენიმე კვირა მომიტანეთ ბანანი, მომიტანეთ ბანანი. ბრჭყალებში ჩასმული ბანანი, რომ ბანანი არ არის ეგ კარგად იცით და არც ერთმა არ ადეკით და არ მიუტანეთ ბანანი და როდესაც მიუტანე ბანანი, მე თურმე ყოველას გწოდნიეთ რა არის ეს ბანანი. Ეხლა მაშინ გეტყვით რა, თუ мама ნიკოლოზი რაღაცას წერს და თქვენ კითხულობთ, რისთვის კითხულობთ ან რატო კითხულობთ? გამაგებით მარტო იმიტომ რომ წაიკითხოთ? ამას რეაქცია ხო უნდა მოყვეს არა? და ურეაგირო ხარ ხალხი ხართ? ანუ ნებისმიერ мама ნიკოლოზის მრევლის წევრს გეკითხებით ეხლა რა? როდესაც შენ ხარ პასიურ მდგომარეობაში მორწმუნე,
შენ არ ითვლები მორწმუნედ, არ ითვლები მორწმუნედ. Იქნებ იმ შეკრებებზე წაკითხული ლექციების ჩაწერები დადოთ. Ვეცდები რომ თუ უნება დაგვრთეს იქ მოყოფებმა რომ ჩავწეროთ ლექციები და საჯაროთ ესე ვანახოთ ხალხი. Იმიტომ რომ ზოგს არ სურს, ზოგს ემტერებიან ხალხო, ეგრე კი არ არის, ვინც ამ ანბანზე მუშაობს, ბევრს ემტერებიან. Აი ხო ჩემი ოღონდ მიდეკავს და გაუჩიშო ერთი წუთით. Deda! Hoda, mă gobrebo. Ești tu, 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 ძალიან კარგი იქნება მე არ ვარ საქართველოში, აქედან დავესწრებოდი. Პირდაპირ მნიშვნელობით, ხო? Anu, razet საუბრობდი, ხა გავაგრძელოთ, ნახე. Ამ ანბანზე მუშაობ მომუშავე ხალხს მეგობრებო თქვენ კარგად იცით რას უშვებოდნენ კლავდნენ და ვინ მოკლეს და როდის მოკლეს ისტორიაში კარგად წერია და ეხლაც ხალხს ეშინია ამის ამიტომ ზოგიერთ საერთოდ არ აქვს იმის სურვილი რომ საჯაროდ გამოჩნდეს ვინ იკლოს ქართულ ანბანს და ვინ არ იკლოს ქართულ ანბანს ხდებით ამას ხომ ხდებით მე იმიტომ კი არ დავდებ რომ კი არ დავმალავ რომ ან მე მეშინია ან არ მინდა თქვენ გაიგოთ პირიქით თუ ყველა თანახმა იქნება იქ მყოფი რომ გამოჩნდეს საჯაროდ ან ხმა ამისი გამოჩნდეს დავდებ მე ნებისმიერ ჩანაწერს ხო, ეხლა რაც შეეხება მაგ ქართულ ანბანს, უკვე ვთქვით, რომ დღეს გავარკვევ მე, თუ გაირკვა დღეს გავარკვევ. Და თუ არ გაირკვა, როცა გაირკვევა, მაშინ დავდებ, თუ დღეს არ გაირკვა. Ეხლა რაც შეეხება მეგობრებო თვითონ ამ ონლაინ გაკვეთილებს, ეხლა ბევრი მთხოვს რომ ჩაატარეთ ონლაინ გაკვეთილები. ვფიქრობ როგორ და რანაირად დავიწყო. Ყველას თავში დავალება აქვს, შენ რომ გონია ბევრი გააკეთე და იცი ეგრე არა, 7 წელი წინ მიუტანე ეგ ანბანი, მაგრამ ახლა მოვიდა მაგისი გამოფენის, ხო? Ну ეხლა არსებობენ ადამიანები, რომლებაც მიუტანეს, მაგალითად მადონა, კიდევ სხვები, მაგრამ ბევრმა ხო არ მიუტანა და არ გააკეთა, მაგალითად თავის. Აი ეხლა ვიღაცა მწერს, რომ ილიამ გამოაჩინოს წიგნებიო, წერს ბერი ნიკოლოზიო და ბერი ნიკოლოზი რასაც წერს, მერე ვისაყურადღებოდ წერს? Tau, marto tauis ez rom ecero simistvis tsers. Kho imistvis tsers rom erma ragatsnaerat gamophizldes da ragatsa mis sitqvas miaktsios, kho quradgeba. Ai magalitad berma dazera rom Iliam gamoachinos tsignebi. Chven ras vaketet am dros. Ez shuamavlebi vart rom mart gavataret ez ara. Chemi azrit რამდენი მრევლი ყავს, მრევლის რამდენი წევრი ყავს ნიკოლოს. Ყველა უნდა ადგეს და მიაკითხოს იმ ილიას, რომ კითხოს. ე, რა ხდება მანდ? ნიკოლოზი ესეთ რაღაცას გვეუბნება. აბა გამოაჩინეთ და მოგოცი ეგ წიგნები. Სადა გაგ წიგნები? Რატო არ ვკითხულობთ ესეთ რაღაცებს? Ანუ ჩვენი საქმე არ არის, ეგ გასარკვევი არ არის ჩვენი? Აბა ვის გამოუჩინოს წიგნები? Თუ ხალხმა არ მოითხოვა, ნიკოლოზმა ისედაც იცის რა წერია იმ წიგნებში და ვისთვის წერს, ხო? Და კითხვა ხო უნდა გაჩნდეს, ვისთვის წერს და რისთვის წერს? Თუ იმისთვის წერს, რომ ხალხმა უნდა გაიქოს, ილი აგერ ზედაზის და არც გამოგიჩენს და აბა ვინ გაარკვიოს? Ისევ ნიკოლოზმა გაგირკვიოს საქმე? Არა, შენ უნდა გააკეთო, შენ უნდა იმოქმედო, ანუ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ და ჩვენ უნდა გავიგოთ რაშია საქმე. ერთი გეუბნება ინფორმაციას, მეორე გიმალავს, მეორე არ გიშვებს სახლში, ერთი გიწერს, რომ იქ არის წიგნები. Aba ეხლა რა ხდება ჩვენ რას ვაკეთებთ? Გეთანხმები, ეს მრევლის ბრალია, რა თქმა უნდა. Არ ვიცი, მრევლის ბრალია თუ გაუგებრობის ბრალია, უბრალოდ მე მგონი რომ გაუგებრობის ბრალია, როდესაც რაღაცას კითხულობს ადამიანი, ყოველთვის გონია რომ სხვა უნდა მოაგვაროს, თავის თავს ართვლის, ინტეგრირებულად ართვლის, ართვლის ამ პროცესში და როგორც კი ადამიანი თავის თავს ინტეგრირებულად ჩათვლის პროცესში, აი ვთქვათ, შუამავლობის იმას აიღებს, ხო? მისიას თუ დავალებას, ეგრევე იქნება საქმე გამოდის, საქმე გამოდის. Აი, იგივე სიტუაცია რა, როცა ქრისტემ თქვა ლაზარე ცოცხალია. ლაზარე ცოცხალია, შიგნით არის გლოდიადებს ზედ, გადასაგორებელია ეს ლოდი და მართას არ ჯერა და ეუბნება რომ
Au, moița, ra, upalo, iso. Cer, acrol, da, ot, hidris, cu daria, da. Lodi, gadați, și lui, ihne, barame, da, ina, hoși, nihte, bi, ezare, ba, lodi, gadați, va, martas. Argera, țmena și ea, țmena și mă ugoceleps. Ho, mengoni, prățmeni, s-a chitria, vidrem, revlis, anu, revlis, rțmeni, s-a chitria, mai sunt goni, ara. Marfla ძალიან კარგი იქნებოდა მოვისმენდით, ხო, ეს უკვე წაკითხული მან. Იმერიელი რა ახსნა აქვს? Იმერიელი რა მიახსნა? Იმერიელი მოიმატეს და გადარჩა. Ანუ გასწო ჯეკუარიცი დედა, რა გინდა? Აუ, მრევლის ბრალი კი არა, აზრზე ვერ მოდიოდნენ. Rato migdebs, es ver, ver, ho, es egi bolo comentar, zalien kargi ikneba, miar var sakartvelshi. Kacho dediko. Ai bolo comentari, sakitva, minda da svagan khteba, rato. Ragi, raginda, ra, raginda, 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 shvili, shvili. Erti sitqvit megobrebo, chon gaviget, rats gva gasaketebeli. Erti tsuti. Modi, ai dat să imați auzit că micul da rabanani, ris bananit co, adamian tu unda rom rame gaigos, unda dasva șekit co, arat, arat, sotna, arat, sotva, au, ca camic, cekit, era. Eho, ahali comentarii moiți, era da, is gaigca. Tawidan banani megho, met, tawidan banani megona. Cers, vigați, ai vorbit, da, ხო, ნუ ბანანი, ხო, რა ბანანი და ვიღაცაი გიცინის და ვიღაცეები კვდებიან ამაზე სიცილით, რომ რეებს წერს და ზოგი ამბობს, ხა, მე იქ რაც მითხრეს, ხო? Ერთ-ერთმა ბატონმა ძალიან სერიოზულად ის მილაპარაკა, რომ ჩვენ ამასო ვერ გავიგებთო იქ ნარიმანი რაც წერს, ამიტომ ჩვენ ამას არც განვიხილავთო, გესმის? Და ესო, იმიტომ დაწერაო ეს ლუიზა მომიტანოს ბანანიო, კლიონკაო და კამფეტებიო, რომ ის შავი მხარე მოითხოვდა, ანუ ერთი მხარე, ხო, იქ ორად არის გაყოფილი და ერთი მხარე მოითხოვდა, რომ აი ლუიზას რას უწერს ჩვენს გვინა, ვიცოდეთ ჩვენს გვინა, ვიცოდეთ და თურმე ახლა ნარიმანი გამოვიდა და დასცინა ამ ხალხს, რომ აი რას უწერო, ლუიზა მომიტანოს ბანანი, კლიონკა და ისინი ხვდებით, ანუ ეს მხარე, რომელ ბატონმაც ესე ძალიან სერიოზულად მელაპარაკა და იმ დღეს რომ ეს დავიჯერე, მე რო დავფიქრე, მე თქვი რეებს გოდავენ ეს ხალხი, იმიტომ რომ თუ ნარიმანი ეგეთი ვინმე არო თავის მრევლს დასცინის და აბუჩად იგდებს იმით რომ აჰა ნახე რას უწერ ლუიზას კარგად წაიკითხეთ ერთი ბანანი მომიტანე ლუიზა კლიონკა მომიტანე ლუიზა და კამფეტები მომიტანე ლუიზა ეგეთი ტიპია ნარიმანი თქვენ ეგრე წარმოგიდგენიათ იმ კაცო ეკითხები ვინც არ სახელი ვიცი არც გვარი მერე მეორე Tu ghițers, ho, tu ragațes ghițers narimani, tu unde se pșcale și ceasmului, ho, pșcale și ceasmului, să mă snici nasul, unde e picro, da, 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 ho, gargia. Raz șeit au ses informația, dar șe tu verhu de vis, ho, mai înțit, ho, ertat mai înțit sau ubret, vigața s-ho, azri mai înțit gait vali sine, ho, de vis, amazi ar picro, tu când picro trazei, ți ai ho, geugne, bit merat sau inache. Cum ai picat de ertmane tis dajomaze? Anu, titkos ragat naina, de ertmane titkos ertin ilia stani hosta meure nariman. Ta hotei bie se ti situație scheda. Gegone basuada scumirone pe tani hot misuli, rada. Ert adamian ta hart misuli, erti azrit rom, gaigot narimanis, ho, miigot miskan sodna. Da madli, da rauici, da. Tu ertmanetit dajamet, da, ertim hare, meores gadaeki, dar o arame mesmis martali, ara shenges miso. Zalaru ertobașe hoicit, ho, da, zalavinaris, zalaris ertoba. Mama us unda goneba gavan zriot, vis aulot, vias ronot. Mese gregavige, ra absolut urat zustate gregavige. Kier damcinis narimani, mero ai naheras vucerme Luizas. Banani momitane Luiza, Klionka momitane Luiza. Araris egre halhora, egre tu dagcinis, mesartot manda garmival, egre tu vipikremera, șenaira, tizi, incazi, vinci, polvinci, mari, gebdaci cu asta.
Tu ar da amcine schide, mazrovne, sazrovne, sașole basmazle, schoai, tu ar da, isrom rasni, isrom sneta banan, mei se dați mihoar, se zise, nira cu ție, bebi, hogit harit, mi adrețe, ciauicere, Indiana Jones, isroie, zepsim, ragața, tauis calas, roie, zepsa, sada, harta, dista, ikima, saca, și rebs, sai, tu te se tisi, hochide, meg gaiveri, ho, seriali, paușova și ucura, bihome, es meg gaiveri, sai, da, nagața, smotrida, da, ai armoudgen, situații, da, nix, da, ho, me, tau, da, isemi, ho, da, seriali, ro, ai ram de nivisa, le, in seriali, da, narici, ai. Po, vinci ce se gaidos, iskargi, iski argau, harda tron, tamari mihuta, axna mama os naceri, șegi brida, uțkes, no, aka, ada, akam deci, vicodito. Ho, ai, ara, meki, ho, e clar, tu conci mihulit magra. Mera gami cu tei, ce hal, ho. Ara, șegi brida, ara, mi-ar da mițco, magram, tviton ta, uisa, șed, ho, ba, isa, disconforti, grznes, ronato, tviton armii, danes, magram. Sakmet bagașia. Modzebnet Nemo, Nemo, hoi ci tromelia, tevzi ro gaik ceva, ra, gaik ceva, da gawa i edzeben Nemo, sta, vinari se Nemo, Nemo ari se svins gariska, sta, vise dar se șindeba, ro aihlame ro ik banani mi vit, ano, ar damcino, schalhma, ki damcina, ma gramme, ce am tu zmișnova, ne ari, hoi, mitoro, mehovico, dira, sa cu la paragov, dira, schvisi dacino, ce am tu zmișnova, arabe, sa moate, tu me vici, ra sa cu la gete, htebi. Amitom, tu im adamianim ma dahlovi dicodne raris banani, bolonde ar codniat, imitom rom, șeșindat, imitom ar mietanat, es banani. Hoda, es banani, ikneba, ramdenat mnișnolovania, tan konkretulat uceria adamians, odstac hrași, momitane, odstac hrași, es e ghez ragaza, tkven, ehla, vinci nariman tandadihar, dar smune bulivar, rom, ima zemet icit, vinci ilias mrevliaris, dar smune bulivar, magașida. Ezet ma halkma, upro arna gaigoz, rasit hoz narimani, da rom, ovel, konkretul datums, dros, mnișnelob, ak, schomicit ez tkuena, rada. Ak didi ragațeebi gadațkda, megobrebo, ak didi ragațeebi gadațkda, odzdac hrașiro banani mivida adgilze. Ho, beurgan dava komentari, erterti tinatin čačua, romel zamtkizev samar, Tamarim deț vicodio, da tu vicodio, ket cu atco da vuzer da dam bloc ați am șala. Es is sulia romelț veritans, da, uco bloc austa vihar gereva, imitorom vera pe șuvermo gereva, martali ghit cu da. Ar da mala, da tu tavidan meți pierda pirim nișnolovit banani megona da ra banani risi banani micovir da ra ți uproxira david scotkveni mosmene da kitua mit upro uketezat gavige ahla upro beuri ramis gageba șemizlia hatuna madloba madloba ici maharec mero beuri mcer samas da beuri miregavs pirači da beuri meugneba rom ai tkven ro gismet upro meti mesmis da upro meți vige bras nișnal da scoate șoriz merom david Narimanis cignis kitua, handahan gonia mehuar zermet, kira eseti saris ro. Isit tuiton im nats erepsi, cigive ganhilue biaris, an banitan rogorz mevaketeb home, rada. Eha rogor githat sulic mina hoicit rom, tu tkuen gatsmendili hart sulic mina tkuen si shemodis. Da sulic mina gatsudis im informacias rats utkuaria. Utkuari informacie bikite. Rogor ce am și șeil la Gaixna, și se tocmai și de aici Ioane, și a găsit mi pa ce una roari, și a grumi cu de vise acoareli. Ui, ce mi pot una. Ho, anu nebis mi era Damian și șeil la Gaixna, sulit mi da tu, cați mendili har, informația Gaixna. Hekerebit, ui la chiar da var cu trans trups. Gupira, ha, vins, hakaus, am informații, eps, anu. Im hes adgen, adgen, im asobgera emeruez, romelic, aris iotas, romlis nagopiz iota aris mereda. Anu, hek eri aris, is rom, hek erebi agmocentnen. Htebi, hek erebi arian, is romelic, ai soret im zeciur informacieps zidamen mere șenși. Meți minta narimanis cignisat șevicino, me maciukes. Sofa. Arvici, ideea batuara, magram, ikrovi, avi maciukesta, madlo, pamida, muha, doi, medamens, vinci, maciukada, ravici, memconi, e sorid,
ორი დღე რაც დაკადაკავ ნახე, მე მგონი რა ქვია, ამ ციგნმა გააბათილა, ხო? ეხლა მე უკვე თქვი ჩემი აზრი, იმასთან დაკავშირებით თუ რა უნდა გავაკეთოთ, როცა ადამიანი რაღაცას ამბობს, ხო? ესე არის, პასიურ მდგომარეობაში არასდროს არ უნდა ვიყოთ ჩვენ, იმიტომ რომ თუ ჩვენ პასიურ მდგომარეობაში დავრჩებით, ჩვენ ვიქნებით, იცი როგორ, აი ქრისტე რო ამბობს რა, რამდენჯერაც წაიქცევი, იმდენჯერ უნდა ადგე. შენ თუ იქ დაწვევი და ესე წამოწვევი, ხო? ვეღარ აგაყენა, ვერავინ ვერ თვით მამაზეციერიც ვერ აგაყენებს შენი თუ არ ადექი და ეგ არის ჩვენი მდგომარეობა, ერის მდგომარეობა, ეხლა მრევლის მდგომარეობა არის ეს. ნარიმანი გეუბნებათ, რომ გვეუბნება, რომ ილიას აქვს წიგნები, გამოაჩინოს და ჩვენ კიდე ველოდებით, აბა ვინ იზავს მაგას? ილია იზავს, თქვენ გონია, რომ ილია გამოაჩენს? არ გამოგიჩენს, შვილო, რამდენი წლის არის? 80 რაღაცა, რამდენი წლის ხო არის? ამდენი წელი გიმალა, 40 წელი თუ 46 წელი არის პატრიარქე და ამდენი წელი გიმალა და ეხლა გამოგიჩენს? რისი შიშით რა ჯოჯოხეთში არ მოხდეს? ეს იმანა ისაც იცის, რომ ჯოჯოხეთში მოხდება. მორგანამ ნახა დაკა და მან არ მისულა. მეც დავიცავი, მეგონა აზრი ქონდა, მაგრამ არ ქონია აზრი. მამაოს ციგნებიც არ აინტერესებს. მეგობრებო, მორგანი არ ვიცი, თქვენგანი ბევრი უყურებთ მორგანს. თქვენ მიხვდით თუ არ მიხვდით, არ ვიცი, მაგრამ ადამიანი, რომელიც ქრისტეს არ აღიარებს და ამბობს, რომ ქრისტე არ არსებობდა და ამბობს, რომ გახსნილია ადამიანს, მე გეუბნებით, რომ პირდაპირ გატყუებთ რა. იმიტომ რომ ადამიანი, რომელსაც გახსნილია და ქრისტეს ცნობიერებას უარყოფს, ხო, ის ან სატანის მოციქულია, ან კიდე ბოდავს რაღაცეებს და მართლად გატყუებთ. ვიღაცის დაკვეთილია შეიძლება რა. მე პირდაპირი შეჯახება მომიხდა მაგოგოსთან, ძალიან მომწონდა და ყველაფერი, მაგრამ როგორც კი პირდაპირ ეთერში, აი ლაივში შეჯახება მომიხდა იმაზე, რომ ქრისტე არ არსებობს, რომ მითხრა და ქრისტეს დაცვა რომ მომიწია მის წინაშე და მერე რომ მომაყარა, რომ შენო პატარა ბავში ხარო და კარგი გოგოს როლი გინდა ითამაშო, კარგად იყავ, მეთქი შვილო, წადი გააგზელე შენი გზა, არ შევეკამათე და ვიღაცებს ეგონათ, რომ ვერ შევეკამათე, არ შევეკამათე. ადამიანი, რომელსაც ქრისტეს, ადამიანი, რომელიც ქრისტეს არ აღიარებს, იმას არ უნდა ეკამათო, მეგობრო. ეგ ნიშნავს ღორებს მარგალიტები დაუყარო. აი მაგას ნიშნავს და ნუ გააკეთებთ მაგას რა. ხორებს მარგალიტებს ნუ დაუყრით. ხო, ამიტომ არ შეკამათებას აზრი აქვს ესეთ ადამიანს, რომელიც ამბობს, რომ ქრისტე არ არსებობსო და გიყვება სამყაროს საოცრებებზე, რომელიც აბსოლუტურად დამახინჯებული სახით არის მოწოდებული იმ დღესაც. რაღაც ხეებია რომ გადაჭრილიო, ხვამლის მთაო არისო, ერთ-ერთი ხეო მათგანო, მათ შორისო, რომელიც იყო ზეცამდე კარამდე აღწევდაო, ანუ დედამიწის თაღამდე აღწევდაო და იქიდან ჩამოგქონდა ინფორმაციები და თურმე გადაგვიჭრეს ეს ხე. უშველებელი ხე, ხვამლის მთა რომ არის, აი ის არის მერე დარჩენილი ხის გადაჭრილი. რა სისულელებს ლაპარაკობს? ჩემო კარგო მორგან, თუ მისმენ, ხო? ცოტა გადააკონტროლე ხოლმე ის ინფორმაციები, რასაც ისმენ, იმიტომ რომ ზოგ რაღაცას ისე პირდაპირ იღებ რა, უცხოური მოსმენილიდან, იმიტომ რომ ინგლისურ ემაში გავცელდა მედიაში ეგ ინფორმაცია და როგორც ვიცი, როგორც დავინახე და როგორც მივხვდი, იქიდან პირდაპირ აიღე და გადმოიტანე აქ საქართველოს რა და არ გირჩევ, გადაამოწმეთ ეს ინფორმაცია და რასაც გაწუდიან შენ. ხო, ნუ უცხოურ TikTok-ს თარგმნის, აი ეს თქვი მეც რა, ესეთი საბიჭრება გამოვიტანე მეც, რომ უცხოურ TikTok-ს თარგმნის და რაღაც თავისი არ გააჩნია და რაღაცას მიყვება რა, რომელიც თვითონ ახალი არის ქართული საზოგადოებისთვის და ქრისტეს უარყოფს. კი, ზუსტად ყველაფერს ეგრევე თარგმნის. ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ თუ ამდენი გონება გაქვს, რომ სხვა გადათა სხვისი ნამუშევარი გადათარგმნო, შენში გამოიძახე და შენ რასაც მოგაწვდიან იმ ინფორმაციებს სულიწმინდის მეშვეობით, ის განავითარე და არა სხვისი ნამუშევარი, ხვდები? იმიტომ რომ იმ სხვისი ნამუშევარით არ იცი ვინ რა მიაწოდა იმ სხვასაც და საიდან მოდის ეს ინფორმაციები, გავრცელდა ძალიან
germanul site-ebs ets gavtselda zustat igive informatsiebi. Kho da ar vitsi ra, sheldba zalyan კარგად ლაპარაკობს და ძალიან კარგად დახვეწილად ატყუებს ხალხს, მაგრამ გონი მაგაში იწდება ზუსტად ხალხი რა, რომ ბოლო ჟამს ყველა მოგატყუებს და ნუ დაუჯერებთ ყველას. ხო, ახლა რაც შეიძლება ბევრს აინტერესებს ჩემი აზრი ნარიმანზე რა, მე ხო ვიყავი ეს დღეები ნარიმანთან, დღეები რა ორჯერ გამოსვლა ვიყავი და მე მინდა გითხრათ ერთი რამ რა. Ik mai rad să nahem, ești dar ce spiradulim. Imitoro, ik pola adamiani, vince, ești gansat stel și aris, anu, schoada schoana e gansat stel și aris, zogi, șinagani e ce obitaris, ce probili, zogi șuri taris, ce probili, zogi, schva interese bitaris, ce probili, da, ești ce mi s-a cmi, araris, vin ritia, ce probili, erte, dar ti mai rad să vici, dar ra azric gamo vitane, isaris rom, rode să-ți me saci rovar. Da tu tli ro ikviqo saciro im dros danishnul droze danishnul adgelze chdebi kholme ra da ekhla me magalitad ver davdgebi ik imisatvis rom santeli miwiqo imetro santeli me tavad var uko tkui es narimanis karzets da arvichi vinme moismina tu ara antebuli santeli me tavad var da informațiebiți momdis, roța saci ruada, roța sadat mida ik. Amitom, arari șemi ik goma saciro. Vinst vlis rom saciro tausum ik idges, arawin arușlis, da arawin arapers ar dascinis. N-am duilat. Quelas tavisi gza aqs, quelas tavisi sasstavli aqs da quelas tavisi misia aqs. Me vici rats aris chemi misia da isit vici ratom videki ik es orger, isit vici ra unda vaketo da amitom nu momtkhovt ik mislas tu saciro gaxda me miwale ik, rotsa saciro ikneba da tu ara da ik agar miwal megobrebo, ase rom kontakti suli tsmindastan mes sul maqs. Ar mdgar khar 24 saati mamaos kartan, magram banani kholot shen miitane. Tundats ai Ekaterine mikhda amas, imetro muozrovne adamianie, kho. Nu es suli tsmindas da rotsa kavshirshi khar, ik miqav khar suli tsmindas, sadat saciroa da rats saciroa imas aketeb. Rogori sakhit ikneba sheni sakhe akhareps eshmaks. Rogori sakhit Eșmac Zaharus Maseti Sahit. Rogori Sahit, Iknem Sheni Sahia Harus Eșmac. Akar Vicira Discusia Midis. Sofa Visut Serar Vici. Kings. Eșmac Zaharus. A, ho, nu, es taturoma, gagetebuli. Rătura, ră problema ar, tatuari, sau când dară mudmivi arăvet marto filtrze. Da, es kite, es lilitis, memgoni liliti arăris, es aruici es răris, es aruici rar. Magram, momentul ne răgat. Zogjer, şam xares este un şeu xedot xame, bnel xares. Mecobrepo, eclam. Mă dagem și de bebit, sakvarisi visaubre, araris es masca, araris kamani bete hatavi, uf, momentona este, tuci roma, ce este momentona? Ce te schoneri tuci, ma cooperații scareșe. Hodam, amito, megobrebo, echa dagem și de bebit, ar, car, izes, hoda ragina, kargat amiria, iz, erti karuamos, iz, erti kianic huari varme. Ho, odhom za meter fete psalmul široko, hoda iba, egert kianic huari varme. Ho, aved je hlame kobrebo, gisur eptrom iz erti kamo gide, da tkvenc usamartlovicina, hodek, ahdget, da agimartot, ezer kebi. Anu, ezertirka, uprostoret.
Da, imediat mi-a xutat bitorar cazia sau pare e nu kisic și ai kitret, mi-a xutat bitorar, mese ertirka, ertirki, anit schoari, rogor, halagama, sau am tăiat sebel, prinul e lepsat, schoare lepsat, bolos, mama hvertiska, n-ați mirep, gildos. Șuki. Ho, e la gamorte, e la gamogar, e la Ioanes, e la gamogar, e la bavșeba. Da, imi șidebe, da, imi șidebe. Agat. Heli da ucnie, heli da ucnie, heli.